სატელევიზიო სკოლა სტუდია ინკოგნიტო იწვევს ნიჭიერ ახალგაზრდებს. შეისწავლება ჟურნალისტიკის ხელოვნება, მეტყველების კულტურა, თავისუფალი აზროვნება, მონტაჟი, მსახიობის ოსტატობა, ოპერატორის ხელოვნება, ფრანგული და ინგლისური ენები, პლასტიკა, დარასტავარია პრაქტიკები ტელევიზიაში. სურთ გახდეთ წარმატებული ჟურნალისტი და მიაღწიოთ სასურველ მისიას. მაშინ დაგვიკავშირდით 599-15-65-95. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ინკოგნიტო სახსრები სალმე ვაშაკიძე მესამე კურსელი და მარია მესამიძე მეოთხე კურსელი. ჩვენი რესპონდენტი კი არის მსახიობი სურაბ ნიჟარაძე. ბატონო სურაბ, გადმოვალთ თქვენ თავპირველი კითხვით და დაგისმევ ჩემთან კითხოს, როგორი არის სურაბ ნიჟარაძე კაცი? რთულია საკუთარ საუბარი, უკანასკნელს მოგესალმებით და წარმატებული გისურვებ. არც ისეთი უინტერესო, შეიძლება ვიღაც ისიც საინტერესო. ჩვეულებრივი ცხოვრება ცხოვრობს. გაკითხოთ, რთული კითხვა ეს რა, ძალიან ასუნგულითან ინტიმურიც. ჩვეულებრივი, ასეთ განსაკუთრებული არაფრით. კადრს მიგმა, კადრში სხვა ვინმე ვარ, ცხოვრებაში კიდე სხვა ვინმე. საინტერესო სხვა კითხვით ამოსვეებს. ესხება თუ არა ჩვენს თაობას, ძველი თაობის პატივსაცემად ის, რომ არ ვიცით ადრინდელი პოეტები, მწერლები და შემდეგ რითი უნდა იყოს დაინტერესება, ვინ უნდა გვასწავლოს ეს? მაგალითად, ტელევიზიაში გთხოვენ და გვასწავლენ, რომ ვიცოდეთ. არა, საერთოდ ფიქრობ, რაც მეტი იცი ადამიანმა, მეტი კაია. უპატივცემულობაში არაფერი არ გეთვლებათ ზოგადად, მაგრამ მე ვთქვი, სირცხვილი კი არ არის, უხერხულია. რო მაგალითად არისოდე, უხერხული არისოდე ილია ვაჟაკაკი, თქვა მხატვრებიდან ფიროსმანი, მაგალითად დავით კაკაბაძე არისოდე, მაგალითად ელინე ახვლედიანი არისოდე, თქვა წინ წასულები არიან, თქვა არისოდე რეჟისორებიდან, თქვა სანდრო ახმეტელი, ასე შემდეგ. ახლა ჩამოთვლი ძალიან ქორეოგრაფებსაც, რეჟისორებსაც, კინოსაც, თეატრსაც. უპატივცემულობაში არა, მე უფრო ვფიქრობ, რომ უხერხულია შენი ქვეყნის ესეთ წარმომადგენლები და გააჩნიათ ამ კიდე რა პროფესიის ადამიანი ხარ რა. როცა რაღაცა ჟურნალისტიკას ემსახურები, როცა რაღაცა ხელოვნებას ემსახურები, როცა რაღაცას ეგეც ემსახურები და არა ხარ მაგალითად ყველას პატივცემ, რაზეა საუბარი, ან მათემატიკოსი, ან არა ხარ ასტროლოგი, ან არა ხარ და ამ სფეროში, ჰუმანიტარულ სფეროებში ხარ, მე ვფიქრობ, რომ ალბათ უნდა იცოდე რა. უხერხულია, მე უხერხულობაში მიქნის და ალბათ რა, იმიტომ რომ მეც მაგალითად ვიცოდი, ჩემი თაობა ხო არ არის ახლა ილეთ და ვაჟა, ხო ვიცოდი, არ ჩემი თაობა არ არის მაგალითად სერგო ზაქარიაძე და არ ჩემი თაობა არ არის მაგალითად აკაკი ხორავა და ვერიკოან ჯაფარიძე. მე შეიძლება მცოდნოდა მაგალითად რამაჩხი კვაძე, ვერუსი მანიტალაძე და ეს ხალხი მცოდნოდა, რომელიც ტურუა, გივი ბერკაშვილი, კახი კავსეთ, ესენი ცნობოდა შეიძლება, ხო? ისე ხარ თქვენ, ახლა შეიძლება მე თქვენ ცოტა უფროსი ვარ, ხო? თქვენ ცოტა არა კარგად ახლა ორი თქვენი მაინტერესებს, რომელი რამოდენიმე რჩევა, რასაც მოგცემთ როგორც მომავალ ჟურნალისტებს. რადგან როგორც ცით, არ ვთყალიბდებით როგორც ჟურნალისტები და შესაბამისად მომავალში ალბათ გამოვალ ჟურნალისტები. მე წარმატებით ვისურვებ და გამოვხარ. მე ერთ რამეს ვისურვებ და ყველას ვისურვებ ამასთან საქართველოს და მათ შორის ჩემ თავსაც. ჩვენ ვიყოთ ყველანი პროფესიონალები. რასაც ვაკეთებ, ყველაფერი გავაკეთოთ გულით. და თუ ხარ ადამიანი პროფესიონალი, მაშინ გამოგვია ყველაფერი. ჩვენ ერთს კი ამას ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთს ყველაზე მეტად აკლია, რაიმე კი არა ბუნება კი არა, ფული კი არა, რაღაცა ის ჯიში კი არა, კი არაფერი გვაკლია ჩვენ ზოგადად, ხო? და ამ ქვეყანას კი არაფერი აკლია. ჩვენ გვაკლია პროფესიონალიზმი. მე გისურვებთ, რომ იყო თქვენ პროფესიონალები. ამისთვის, რომ პროფესიონალი იყო, უნდა გააკეთო ყველაფერი ის, რაც შენ შექმნის იმ პროფესიის წარმომადგენლად და იმ ღირსებად, ღირსეულ ადამიანად,
რომელიც შენ გინდა რომ იყო ხო შენი არჩევანი არ არის გაძალებთ ეხლა მაგალითად რომ თქვენ იყო ჟურნალისტები ან იყო თუ ოპერატორები ან იყო თუ არტისტები ან იყო თუ რაღაცა არ ვიცი ეკონომისტები და ექიმები და ეს ასე შემდეგ თქვენ აერჩიეთ ეს პროფესია თუ აერჩიეთ კეთილი ინებეთ თავს პატრი დაასდეთ როგორც ასე იყვენ და გახდით პროფესიონალები იმიტომ რომ ჩვენ ეს გვა მე ისურვებთ რამოდენმეს მოთხილებას აუცილებლად მოთხილება უნდა ქონდეთ აუცილებლად და უნდა იბრძოლოთ ყველაფერი იმის გულისთვის რომ ეს გამოგივიდეთ ოღონდ კარგი გზებით უნდა იბრძოლოთ ბოროტი გზებით ბრძოლას არ აქვს ეგ არ გამო შეიძლება რაღაცა გამოგივიდეს იბრძოლებაში მაგრამ ჯობია რომ კეთილი გზით მიაღწია ამ სპორტს და ხალხსაც ეყარები და ხალხის შეყარება ყველაზე დიდია ჩემთვის შესაძაც კითხვა პასუხის რეჟიმს ვიღებდი. თქვენში დავინახე ძალიან დიდი თავისუფლება და ბუნებრიობა და ეს ალბათ იმნალობის დამსახურებით. არ თამაშობდით მიუხედავად იმისა, რომ სახელი ხარ. მე მიყვარს იმერეთი და იმერე ქუთაისელი ვარ, მაგრამ მაგას ამა არა, ამას ვერ დავაბრალებ, მერო ჩემი თავისუფლება განაპირობებს რომელიმე კუთხის წარმომადგენლობას. არა, მაგას ვერ თუმცა, ну, су თავისუფალი ვარ. მე მაგალითად ცხოვრებაში რაც ვარ, ისა ვარ თქვა თქვენთანაც, ისა ვარ სხვაგანაც. თავისუფალი ვარ ზოგადად, არანაირად არაფერი ამ ცხოვრდავს და ფიქრობ იმას, რომ ეს ჩემი თავისუფლება განაპირობებს პირიქით. ჩემ თავისუფლებას განაპირობებს ერთი რამ, რომ მინდა ის ვიყო ვინც ვარ. და თუ სამარცხვინო კაცი ვარ, სამარცხვინო ვიქნები და თუ საინტერესო ვარ, საინტერესო ვიქნები. თუ სასაცილო ვარ, სასაცილო ვიქნები. როგორიც ვარ, ისეთი ვარ და არ ბრძოლობ ამაზე, რომ ეხლა მიიღებები გავიკეთო და აქ დავიჯდე მაგალითად იმას, პლატონივით და ვისაუბრო ან. როგორიც ვარ, ისეთი ვარ და ოღონდ შეიძლება ხარ სამეგობრო წრეში, ჩემ სამეგობრო წრეში. უფრო რაღაცა სხვა სიტყვებსაც ხوارობდე. ან უფრო სხვანაირად ვიყო ან რაღაცა უფრო მაგრამ რაღაცა ეთიკა არსებობს რომელსაც აუცილებლად დაიცა თუმცა თავისუფლება თავისუფლება მაგრამ თავისუფლება და უზრდელობა არ უნდა გვეძლოს ერთმანეთში მე ამას ფიქრობ და ამას ვაკეთებ და არ ვიდა რომ ამერიოს და ტრანსიონალ დომდის ეს პენტი ფაინდი როგორ შეხასეთ თქვენ როგორ შეხედავს საინტერესო იყო დღევანდელი შეხვედრა, მე ბევრი რაღაცა გავიგე თქვენგან. ბევრი რაღაცა გავიგე. ზოგადად თქვენი სოფელოვა გავიგე და მაინტერესებდა ეს, იმიტომ რომ ხალხია არ პოპულარ თქვენი ხმის ადამიანებთან შეხვედრაზე. ამდენი ხანი არ მისაუბრია და გავიგე. საინტერესო იყო ძალიან. ძალიან. აბსოლუტურად ძალიან კაცი. აი, აი. ძირარი რომ გიხარით უკვე ამაზე ჩვენ ვისაუბრებ. ანუ ჩემთვის რატო არის საინტერესო? ამბობდა სერგო ზაქარიაძე რომ თუ გინდა სულ იყო მოწოდების სიმაღლეზე ახალგაზრდა უნდა ყოდეს საქმე სულ. იმიტომ რომ მაგარი რა არის ცი? თქვენთან ურთიერთობა მე მაძლევს იმ სტიმულს და მაძლევს იმ რაღაცას არ ვიცი ბიჭკს რომ თქვენი ხედვა მე მივიღო და ჩემად მივიღო რა თქვენ რა გაინტერესებთ იმიტომ რომ არასოდეს არ უნდა ჩამოშოთ რომ მithumetes თუ შემოყვეთ ხელოვანი ადამიანი არასოდეს და თქვენ ეხა თქვენ მართავთ დროს ახალგაზრდა თაობა მოდის და ისინი მართავენ დროს. ამაზე ხო ვისაუბრეთ, რომ ვამბობთ, რომ სულ ის უკმაყოფილოა. მე მამაჩემის უკმაყოფილოა ყავი, რომ ის მამამისის, ის მამამისის, ის მამამისის. ის სხვა თაობა იყო, ის სხვა თაობა იყო, ის სხვა თაობა იყო. ამიტომ მე ხა თქვენ რაღაცებს მაინტერესებს რა. მოვა დრო, მე თქვენ უნდა გაინტერესოს, გაინტერესოთ და თქვენზე დავალი თაობის ხალხი. ნახსენეთ ოსკარი. ერთი წამოპარება რომ ოსკაროსანი გახდა და რა თქმა უნდა იყო ეჯი.
ახლა წარმოვიდგინოთ, რომ ჯილდოვდებით ოსკარით. რა გრძნობა იქნება თქვენთვის? საოცარი არ ვიცი, მაგრამ რა გითხრათ რა. ოსკარს რომ მიიღებ, ჩემთვის რა არ ვიცი ალბათ. რა უნდა მიიღო, რა ვიცი. არ მინდა ოსკარი საერთოდ ჯერ. მერე მინდა, როცა დავბერდებინა. მე რაღაცას მგონია, რომ რაღაცა ამ ადამიანებს რაღა უნდათ უკვე. შემოქმედებაში წავიდნენ, მეცნიერებაში უკვე. ოსკარი როგორ გარებული, მაგრამ ჩემთვის ყველაზე არ ვიცი. რა გითხრათ, ალბათ შეიძლება დავიბრენ და ვერ თქვა ვერაფერი. ისინი ძალიან ბევრი ადამიანი რომ გადის იქ და რაღაცებს რომ ბუდიალობენ რაღაცებს და რაღაცებს რომ და მადლობა დედას, მამაჩემს და ვერების დღეს კი ოცარს რაღაცებს ამბობენ საშინელებს ხო? არა, აზია საუბარი ხა მადლობა დედისთვის გადახდა, მაგრამ დედამ ყოველ გადაკეთები ის როლი. რატო იხდიან ამას ვერ ხდები. შეიძლება რეჟისორს მომ გადავხადო მადლობა იმის გამო, რომ ამ ფილმში დაგიძახა და დაგეხმარა ამის გაკეთებაში, ხო? ამ როლის გაკეთებაში. დედა შენი ხوار გასრაში. არ ვიცი. თუმცა იმას სხვა უზრუნველთა ბუნება აქტივხავს. თუმცა შეიძლება იმ ზოგადად გლობალურად იყვის მადლობას დედა მადლობა, რომ მომავლენი აქვს. ხო, მაგრამ არ ვიცი ახლა ამას რა გითხრა, ოსკარი რო ამიღო შეიძლება გული გამისხდეს, არ ვიცი. ვერაფერს ვერ გითხრა ამაზე, არ ვიცი. ჯერ ავიღო და მე პირველი შემოგცემ ინტერვიუს გაძლევ ამის პირობას აქედან, როგორც მე ოსკარი არ ვიცი. კი ბატონო. წარმატებას გისურვებთ. ხო, მკითხოთ როგორია თქვენი მინიმალური გეგმები ამ ასაკირებთ? ცა ჯერჯერობით არაფერს არ ვაპირებ ახლა. და რაღაცა ველოდები აზერბაიჯანში და რაღაცა ერთ ფილმს. ა ეს გეგმები მაქვს. თუ შემოქმედებით რაღაცას მეკითხებით. ეს ამ სერიალში ვარ, ჩემი ცოლის დაკარებში. და აქტიურად ვარ ძალიან და რაღაცა გაიზარდა და სწორი და კიდევ ველოდები მაზერულ პროექტს რაღაცას და ალბათ იმ ფილმში წვითამაში. და ჩემი შემოქმედებაში არაფერი გეგმები არ მაქვს. იმიტომ რომ ფაქტიურად ამცანია. იმიტომ რომ თითქმის უკადაღებები მაქვს და თითქმის იმიტომ რომ სერიალია და თულია რა სამი შერის გადაღება დღეში, კვირაში რა და თულია. უკადაღებები სხვადასხვა ლოკაციები, სხვადასხვა რაღაცები და კაცნი ვარ. იგი მადლობა ინტერვიუსთვის. I got a body full of liquor with a cocaine kicker and I'm feeling like I'm 32. So lay it down, you got your legs up in the sky with the devil in your eyes. It's a killer, you'll be banging on my chest, baby. Gorilla.